მოგესალმებით ფერმერებისა და სოფლის მეურნეობით დაინტერესებულთათვის აგრო სიახლეებს კვლავ მე გიგა აბულაძე წარმოგიდგენთ. ახალი პროექტის სოფლის განვითარებისთვის საინტერესო იდეების მქონე ახალგაზრდა ფერმერებს მათი განხორციელება ახალი პროგრამის ფარგლებში შეეძლებათ 18-დან 35 წლამდე მამაკაცებს, ხოლო ქალებს 18-დან 40 წლამდე დანიის მთავრობის მიერ გამოყოფილი 10 მილიონი ლარით დაფინანსებულ პროექტში მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა აქვთ. პროგრამის ფარგლებში სოფლის მეურნეობის პროგრამების მართვის სააგენტოს ბენეფიციარს დაუფინანსდება იდეის ღირებულების 40%, მაგრამ არა უმეტეს 60,000 ლარისა. დარჩენილი თანხა პროექტის ავტორის თანამონაწილეობა. პროექტი ახალგაზრდა მეწარმე დაფინანსებულია დანიის მთავრობის მიერ. ეს არის საგრანტო დახმარება საქართველოსთვის, ხორციელდება განათლებისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროექტების მართვის სააგენტოს მიერ. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ახალგაზრდა მეწარმეების ხელშესაწყობად, სოფლად ეკონომიკის ზრდისთვის და სასოფლო კეთილდღეობის ხელშესაწყობად. ეს არის ფაქტურად ჩვენი სოფლის განვითარების სტრატეგიის ნაწილი, რომ სოფელში ახალ იდეებს დავეხმაროთ, მათ შორის საგრანტო ფორმით, იმისთვის რომ ახალი ეკონომიკები, ახალი წარმოები ჩამოყალიბდეს და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდ სტიმულს მისცემს სოფლად მაცხოვრებელ ჩვენს მეწარმეებს. შეხვედრას, რომელიც პრემიერ-მინისტრმა და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ახალგაზრდებთან გამართეს, კითხვა-პასუხიც მოხდა. ახალგაზრდა ფერმერებმა მთავრობის წარმომადგენლებთან მათთვის აქტუალურ და პრობლემატურ საკითხებზე ისაუბრეს. ერთ-ერთი შეკითხვა სამაცევრე მეურნეობების მოწყობასა და ამ კომპონენტის სამთავრობო დაფინანსებაში ჩართვას გულისხმობდა. დაშენებული არის სხვადასხვა ჯიშის და სხვადასხვა ტექნიკა, სხვადასხვა კულტურები. დროის განმავლობაში ხვალ ზეგუბე დადგება იმისი პრობლემა, რომ ეს მოყვანილი ხილი შევინახოთ და ამის პარალელურად შეჩერებული არის სამაცივრო მეურნეობების დაფინანსება. თუ ფიქრობთ, რომ გაგრძელდეს ეს სამაცივრო მეურნეობების დაფინანსება, რადგანაც მოწეულ მოსავალს ჭირდება დაბინავება, აუცილებლად გაჩერება და როდესაც მისი ფასი აიწეს, მაშინ 2019 წლის დასაწყისიდან განახლდება დაფინანსება. 2018 წლის განმავლობაში ის საბიუჯეტო რესურსი, რომელიც ამმართველობით იყო გათვალისწინებული, ამოწურულია ძალიან დიდი მოთხოვნის გამო. ამიტომ 2019 წლის დასაწყისიდანვე შეგიძლიათ გათვალოთ დღეიდანვე ეს თქვენი აქტივობა იმაზე, რომ 2019 წელს სამაცივრო და შემნახველი მეურნეობების დაფინანსება აუცილებლად იქნება სახელმწიფოსგან. ფინანსებზე ხელმისაწვდომობის პრობლემა, რომ აქტუალურია, ეს ჩვენი გადაცემითაც არაერთხელ გამოჩნდა. სწორედ მცირე ფერმერებსა და გლეხებისთვის აღნიშნული შესაძლებლობის გაჩენის აუცილებლობაზე ისაუბრეს შეხვედრის მსვლელობისას. მცირე ფერმერებისთვის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა მაინც პრობლემად რჩება. იგეგმება თუ არა ამ მიმართულებით რაიმე პროექტი, რაც მცირე ფერმერებს დაეხმარება ფინანსურ ინსტიტუტებთან ურთიერთობას. მე გულისხმობ არა გრანტებს, არამედ ფინანსურ ინსტიტუტებთან ურთიერთობას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის საგადასახადო რეფორმების ტალღა, რომელიც ახლა ასე ვთქვათ მეორე ტალღის სახით დავიწყეთ, მათ შორის მიკრომეწარმეებზე, ის ცვლილებები, რომლებიც გამოვიტანეთ, არის ნაწილი იმ მიმართულებისა, რომელიც პრინციპში ჩვენ ავიღეთ და რა თქმა უნდა ახალგაზრდა მეწარმის პროგრამა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამ მიმართულებით. პროგრამა, რომელზეც მე მოგახსენეთ, ანუ კაპიტალში ინექციების ახალი პროგრამა იქნება განსაზღვრული კომერციულად სიცოცხლის უნარიანი პროექტებისთვის. ანუ მე უფრო კონკრეტულად რო ვთქვა, გულისხმობ შემდეგს, რომ როდესაც დამწყები მეწარმე ან მცირე მეწარმე მივა კომერციულ ბანკში და მისი პროექტი იქნება განხილული საკრედიტო დეპარტამენტის მიერ და იგი მიიღებს პროექტის მოწონებას, მაგრამ მას არ ექნება საკმარისი თანამონაწილეობა, ანუ კაპიტალი, ამ წინაპირობით მას ექნება უკვე უფლება, რომ მიმართოს ამ პროგრამას. კონკრეტულად საუბარია იმაზე, რომ პროექტი კარგია, იმ პირობით, რომ თანამონაწილეობა უნდა იყოს ამდენი. ეხლა ვისაც ბანკთან ქონიათ ურთიერთობა, მე მგონი ყველასთვის გასაგებია რაღაცა საუბრო. რა თქმა უნდა, ეს არავითარ შემთხვევაში არ იგულისხმებს ისეთ მეწარმეს, რომელსაც საერთოდ არ აქვს თანამონაწილეობა და ჩვენ რა თქმა უნდა ამის წინააღმდეგ ვიყავთ, რომ პროექტმა ასეთი მეწარმეები დააფინანსოს. საუბარია იმაზე, რომ თანამონაწილეობა, ანუ არსებული კაპიტალი კომპანიას არ აძლევს საშუალებას, რომ აიღოს ის ლევერიჯი, ანუ საბანკო დაფინანსება, რომელიც მას საშუალებას მისცემს
განახორციელოს ესა თუ ის პროექტი. ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო კონკრეტული პრიორიტეტებით იქაც ჩაერევა და გააკეთებს ინექციას კაპიტალში იმისათვის, რომ პროექტის დაფინანსება შესაძლებელი გახადოს კომერციული საბანკო სექტორის მიერ. ეს არის ძალიან ზოგადად პროგრამის დიზაინი და საბიუჯეტო მოცულობა დგინდება და იქ არის კიდევ პრიორიტეტები თუ რა პრიორიტეტები, რა მიმართულებებს აირჩევს სახელმწიფო, რომ იმ მიმართულებებით მოახდინოს კონკრეტულად წახალისება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტი იქნება ერთ-ერთი ყველაზე ეფექტიანი იმ პროექტებს შორის, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ. იმიტომ რომ უდიდესი საჭიროებაა დღეს ქვეყანაში ნამდვილად არსებობს სიმრავლე ჯანსაღი პროექტების, რომელიც შეიძლება ყოფილიყო ძალიან წარმატებული ახალი პროექტი და სადაც თანამონაწილეობის ნაკლებობის გამო პროექტები პრაქტიკულად იბრაკება საკომერციული საბანკო სექტორის მიერ. ამიტომ ასეთ პროექტებს პრიორიტეტული მიმართულებებით სახელმწიფო წაახალისებს. ახალგაზრდა მეწარმეებთან შეხვედრაზე საუბარი აგროდაზღვევის პროგრამასა და მის მნიშვნელობასაც შეეხო. როგორც პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა აღნიშნა, სახელმწიფო აგროდაზღვევის მეშვეობით ცდილობს სუბსიდირებისა და სტიქიური მოვლენების შემთხვევაში ბიუჯეტის თანხის ანაზღაურების პრაქტიკიდან გამოსვლას. სახელმწიფოსთვის არის უდიდესი პრიორიტეტი, რომ მიტანებული ზიანის შემთხვევაში მეწარმემ სადაზღვევო კომპანიასთან თანამშრომლობით შეძლოს იმ ზიანის ანაზღაურება, რომელიც მას მიადგება. იმიტომ რომ ის არაჯანსაღი პრაქტიკა, რომელიც სამწუხაროდ 10 წლეულების განმავლობაში გრძელდებოდა, რომ თითოეული ასეთი ბუნებრივი თუ სხვა კატაკლიზმის შემთხვევაში საწარმოო ესე ვთქვათ ავალდებულებდა პრაქტიკულად სახელმწიფოს, რომ მას აენაზღაურებინა ზარალი, ეს პრაქტიკა უნდა დავასრულოთ ჩვენ და მე ვფიქრობ, რომ ამაში იხდის სახელმწიფო ფულს და აბსოლუტურად სწორად იხდის, რომ დაზღვევის პროექტი და პროდუქტი გავხადოთ ხელმისაწვდომი სოფლის მეურნეობის წარმოებლისთვის და მე მინდა რომ მოუწოდო ყველა ახალგაზრდა მეწარმეს, რომ ეს შესაძლებლობა აითვისონ. მეწარმე მე მესმის, რომ არ არის მარტივი სოფლად წარმოების შექმნა და ესე ვთქვათ იმ სირთულეების გაძლება, რომელიც სოფლად არის და აბსოლუტურად ვაცნობიერებ ამ სირთულეებს, მაგრამ აუცილებელია, რომ ადამიანებმა საკუთარ წარმოებაზე პასუხისმგებლობის აღება ისწავლონ და აქ სახელმწიფო მათ გვერდში უდგას. ახალ ინიციატივებთან ერთად სახელმწიფოს მხრიდან ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაზე ისაუბრა ფერმერმა ლეჩხუმიდან, რომელიც აგროტურისტული ცენტრის გაკეთებას აპირებს და ამბობს, რომ მის დასახლებამდე მისვლა მხოლოდ მაღალი გამავლობის მანქანით არის შესაძლებელი. ეს კი ვიზიტორებისთვის გარკვეულ დაბრკოლებებს ქმნის. ჩართული ვართ სოფლის მეურნეობის განვითარებაში, სოფლის მეურნეობის სფეროში, თანასოფლეებთან დავაფუძნეთ კოოპერატივი. ჩვენი საქმიანობის სფერო არის მეფუტკრეობა და მევენახეობა. ჩვენ დიდი სურვილი გვექნება ამ პროექტთან მიმართებაში ჩვენი ახალი მიდგომა გამავითაროთ და აგროტურიზმის სფეროთი განვითარდეთ. მივიღებთ აუცილებლად მონაწილეობას, რასაც ვფიქრობთ, რომ დადებით პასუხებიც მოყვება, მაგრამ არის კიდევ ერთი გაუთვალისწინებელი ფაქტორი, რომელსაც უშუალოდ ჩვენ ხედავთ. მაგალითად წარმოგვიდგენ ესეთი რამ, რომ აგროტურიზმის განვითარების სფეროში, როგორც მოგეხსენებათ, ლეჩხუმს დიდი პოტენციალი აქვს. ჩვენ ცხოვრობთ ხვამლის მთის ძირში, ინფრასტრუქტურის განვითარება არის ნაკლები. დიდი თხოვნა იქნება, ეს არც ერთი პროექტი პროგრამა არ ითვალისწინებს ამას, შიდა სოფლის გადაადგილების გზებს რომ მივაქციოთ ყურადღება. ჩვენ ერთი მხრივ ვავითარებთ მეურნეობას, ხელს უწყობთ აგროტურიზმს, მაგრამ ჩვენამდე რომ მოვიდეს და გავუწევთ მომსახურების სერვისები, რაც ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ, ამის საშუალება მაღალმთიანი ჯიპის საშუალებით არის მხოლოდ შესაძლებელი. ამიტომ დიდი თხოვნა იქნება და მე პირობას გაძლევ თუ გავითვალისწინებთ. მე მესმის რომ მიკერძოლება რო არ იყოს ერთი პიროვნების გულისთვის, ერთი მეურნეობის გულისთვის არ გაკეთება მთელი ინფრასტრუქტურა, მაგრამ ჩვენ ვართ დამწყებები, პიონერები ლეჩხუმის ტურიზმის განვითარებაში და პირობას გაძლევთ ჩვენ ვიქნებით ის დადებითი მაგალითი, რომელსაც ჩვენგან აიღებენ და ნამდვილად ცალსახად იქნება, რომ აი გაკეთებული საქმე. აბსოლუტურად არ გეთანხმებით, რომ ერთი საწარმოს გულისთვის არ უნდა გავაკეთოთ ინფრასტრუქტურა. არავითარ შემთხვევაში ერთი საწარმოს გულისთვის, ერთი წარმატებული მცირე მეწარმის თუ ფერმერის გულისთვის ჩვენ უნდა გავაკეთოთ ინფრასტრუქტურა. ამის მაგალითები მაქვს მე პირადად
და არაერთი შემიძლია ჩამოგიტოვოთ. გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, რომ თქვენ იმ ადამიანებს, რომლებსაც დღეს არ აქვთ ჯერ ათვისებული ეს შესაძლებლობა და პოტენციალი და რომლებსაც ყველანაირი საშუალება აქვთ საიმისოდ, რომ გახდნენ წელში გამართული ადამიანები, სოფლად მაცხოვრებელი, იმ ადამიანებს ელაპარაკეთ და მიეცით ეს სტიმული და ეს ენერგია, რომ დაიწყოთ. პირდაპირ გეუბნებით. ასევე იყო შემთხვევა, ფაიას ღვინოები, არ ვიცი იცით თუ არა, ერთ-ერთ ასეთ გამოფენაზე შევხვდი და მითხრა, რომ ძალიან დიდი პრობლემაა და გაუყვანეთ იქ გზა ბატონო და არ არის ეს პრობლემა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ესე ხდება. რა თქმა უნდა, არის სისტემური საკითხები, რომლებსაც ახლა დამეთანხმებით. ალბათ ახლა ვინც ყოფილა ამ ბოლო პერიოდში რაჭაში, ონის რაიონში და იგივე ამროლაურის რაიონში, სოფლის გზები ძალიან მნიშვნელოვნად შეიცვალა მდგომარეობა. ლეჩხუმში აუცილებლად იქნება ის დაპირებული გზა, რომელიც ქუთაისიდან აუცილებლად გაივლის და ეს მაგისტრალი უკვე ძალიან სერიოზულად გამოაცოცხლებს. მეცხვარეების პრობლემებზე აგროს სიახლეებში არაერთი სიუჟეტი მოგვიმზადებია. დარგში არსებულ ვითარებაზე ისაუბრეს შეხვედრის მსვლელობისას. მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელი ბექა გონაშვილი მიწის გადასახადისა და სასაკლაოების საკითხით დაინტერესდა. ჯერ არა, მაგრამ ახლო მომავალში ვფიქრობ, რომ ეს დადგება, როცა შემოდის რუსეთის განსხვავი არქიტექტურა საქართველოში და გადის ასევე სხვა ქვეყნებიდან. ანუ აქ ჩვენს ასე ვთქვათ გვესმის სასაკლაოების და იმიტომ რომ ჩვენი რაოდენობა არ არის ისეთი, რომ სასაკლაო საქართველოში რაღაც მუშაობს, სრულად მუშაობდეს, მაგრამ ვფიქრობთ თუ არა, ჩვენ ასე ვფიქრობთ, ჯობია რომ საქართველოში იმ დროს, როცა ჩვენთან აქტუალიზაციაში რამდენიმე თვის განმავლობაში სარეალიზაციო ცხვარი მოხდეს, მე მგონი ამაში არ შევეთევს წინააღმდეგები დაწერები რაღაც პერიოდის განმავლობაში ამ შემოყვანის შეზღუდვა, რადგან აი ის საქართველოში და შემდეგ მოხდეს. აი ხა დღესაც მაგალითად ამ სასაკლაოების რომელშიც ვიყავ, თბილისში მაგალითად პირდაპირ იზახეს, რომ რუსული ცხვარი თუ არ არის, მე არ მაინტერესებს კონკრეტულად. აქედან გამომდინარე, ამას შეიძლება პრობლემა შექმნას და ვფიქრობ, რომ რაიმე ღონისძიება და ნაბიჯი ამ მიმართულებით გადასარგებელია და მეორე შეკითხვა მექნება ბატონ გიორგი თქვენთან კონკრეტულად დაახლოებით 2011 წელს საქართველოში მაშინ პრემიერ-მინისტრის ხელმოწერით არის დოკუმენტი, რომელმაც მიწის გადასახადი, რომელიც საძოვარზე იყო მაგალითად 3 ლარი ყველა საქართველოს მასშტაბით, რეგიონების მიხედვით და რაიონების მიხედვით ზოგან 5-ია, ზოგან 7-ია, ზოგან 15, ზოგან 18 და კაცშვილ-მარიცის პრინციპი ამისი დაწესებისა რა იყო და ეხლა ეს უკვე საგადასახადო კოდექსშია გადასული პირდაპირ. ასევე იგივე ეხება სახნავ-სათესეც რა ეხლა მე პირადად დედოფლის წყაროდან ვარ და ძალიან ადვილად შემიძლია თქვა, რომ იქ არის სარწყავში მიწა, რომელშიც ვიხდით უნდა გადაიხადოს ფერმა 87 ლარი და იქ გარანტირებულ მოსავალს იღებს, არის შირაქი, რომელშიც იხდის 87 ლარს და არის ფაქტობრივად უდაბნოდ ქცეული ტარიფის ველები, სადაც ასევე 87 ლარია და იქ წელიწადში 4 წელიწადში ერთხელ შეიძლება მოსავალი მიიღო და სხვაგან გარანტირებულ მოსავალს იღებს, იმიტომ რომ სარწყავი. და ამ მე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არ არის სწორად და ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ჩვენ გადასახადი შევამცირებთ. პირიქით, შეიძლება სადღაც კონკრეტულად უფრო მაღალიც უნდა იყოს, ამ ჩვენ მაგას ვიძახით, მაგრამ ის უნდა იყოს იმ მიწის შესაბამისი გადასახადი, იმიტომ რომ აი ტარიბანო მაგალითად ეხლა კი მეცხვარეთა ასოციაციის თავმჯდომარე ვარ და საძოვარი ბევრი იქნება კარგია, მაგრამ ფიზიკურად ის უკვე გაუდაბნოებულია, მხოლოდ საძოვარებად არის დაქცია. მაშინ როდესაც ადამიანები პირიქით იქ შეიძლება რომ წახალისდეს, რომ რაღაცა მოხრან დათესონ, რაღაცა აქტივობა უფრო მეტი ღირებულება შექმნან საგექტარო. ეს საინტერესო ინიციატივა, თუმცა არ ვიცი იურიდიული საფუძველი ამას როგორი შეიძლება გქონდეს კონკრეტულად მორატორიუმი ან რაღაც რამდენიმე თვიან პერიოდში, რომ ჩვენ დავუშვათ იმპორტი კი არა გადამუშავების რეჟიმი შევზღუდოთ. ეს სამუშაო რეჟიმში შეგვიძლია გადავიტანოთ ეს საკითხი და გამიხილოთ, ანუ მათ შორის ეკონომიკის სამინისტროსთან, სავაჭრო პოლიტიკის ნაწილში ჩვენ არ გვქონდეს რაიმე წინააღმდეგობა და ამავე დროს ფინანსთა სამინისტროსთანაც, რომელიც იგივე საბაჟო ოპერაციებზეა პასუხისმგებელი, თუმცა განხილვადია ეს ყველა საკითხი, მართალია მე ბექას ვეთანხმები, რომ ჩვენ სეზონურად გვაქვს საექსპორტო პროდუქტი, ახლა მაისიდან იწყება ჩვენი სეზონი და ახლობლად შეიძლება სექტემბრის ბოლომდე იყოს. რაც შეეხება ტარიბანას ველს, ჩვენ გქონდა ეკონომიკურ გუნდთან ერთად განხილვა წყალსაცავების რეაბილიტაციის და განვითარების, მათ შორის ეს არის დალის მთის წყალსაცავი, რომელიც ტარიბანას ველზე მდგომარეობას მთლიანად შეცვლის
ამ მიმართულებით პოზიტიური გადაწყვეტილება მთავრობაში უკვე იქნა მიღებული და აქ რიგითობა ასეთი გვაქვს, რომ 3 მნიშვნელოვანი წყალსაცავი გადაწყდა. ეს არის ერთი კასპის მუნიციპალიტეტში, თეძამზე, ეს არის მეორე ილტოს ხეობაში, ეს არის ალაზნის ზედა და ქვედა სარწყავის სისტემის მოსამარაგებლად და მესამე მნიშვნელოვანი დალის წყალსაცავი, რომელიც არსებობს, დიდი ინვესტიციაა, მაგრამ დასრულებული არ არის, გარკვეული რეაბილიტაცია ჭირდება და არხების განვითარება. ეს სამივე პროექტი არის დღეს ჩვენი დღის წესრიგის ნაწილი, ევროპის საინვესტიციო ბანკთან მუშაობთ, მათ შორის პროექტირების, ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების ნაწილზე და ვფიქრობ, რომ რამდენიმე წლიან პერსპექტივაში ტარიბანას მიმართულებით მდგომარეობა უნდა შეიცვალოს. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ მოსაწესრიგებელია ეს საკითხი, ასე ვიტყოდი, მოდი ჩვენ ის ახალი მიმართულება, რაც გვაქვს აღებული, რომ გადაწყვეტილებების მიღების სიმძიმის ცენტრი რეგიონებში გადავიდეს ისეთ საკითხებზე, საიდანაც არ უნდა იყოს მენტორული მიდგომა ცენტრის მხრიდან, ანუ სახელმწიფოს მხრიდან. ეს მიმართულება, რა თქმა უნდა, გულისხმობს იმას, რომ ასეთი საკითხები უნდა დარეგულირდეს მოსმენით, თანამშრომლობით, მაგრამ ეს არ უნდა იყოს არაჯანსაღად გაგებული. პირდაპირ მითითება იყო ჩემი მხრიდან, რომ არავითარ შემთხვევაში საძოვრად პრაქტიკაში გამოყენებული მიწების დირექტიულად გასხვისება არ მოხდეს. ეს არის ყოველად დაუშვებელი, რომ ჩვენ მეცხოველეობას რაიონებში მოუკლათ სტიმული და საშუალება, რომ მათ გამოყვებონ საქონელი და მოშორდნენ იმ პრაქტიკას, რასაც ისინი მისდევდნენ წლების და აწეულების განმავლობაში. დღეს უკვე კოოპერატივებზე მასიურად ვარეგისტრირებთ მიწებს, სათიბსაძოვრებს, რაც უკვე მე დამეთანხმებით, რომ თვისობრივად განსხვავებული მიდგომაა იმისგან, რაც აქამდე არსებობდა. დამერწმუნეთ, რომ ამ მიმართულებით კიდევ წავალთ და რა თქმა უნდა, გადასახადების მოწესრიგება იქნება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. გარდა იმას, კვლავ მეცხვარეებზე საუბრით განმოგრძობთ. ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭობისხევში მცხოვრები როინ სარალიძე მთელი სოფლის ფარას მწყესავს, თუმცა იმ დროსაც იხსენებს, როდესაც მთლიანად სოფლის ფარაზე მეტი სულადობა ერთ ადამიანს ყავდა. იყო დროი ამაზე მეტი მემყანდა ცხვარი, მაგრამ ეხლა ასე სოფლისა ეს როინი მეცხვარეობას უკვე წლები ამისდევს, ამბობს, რომ დარგში ბევრი პრობლემაა, ამიტომაც ადრე თუ სოფელს 1000 სულამდე ცხვარი ყავდა, დღეს ეს რიცხვი 100-ს არ აღემატება. სოფლისა არის ეს, ამდენა სოფელში მარტო ეს დარჩა ცხვარი, სხვა აღარავის უნდა. დღეს აღარ არის გასავალი და ხალხსაც არ აქნა. საკვებს ვეღარ იმზადებს. იქა იმისი არის ვერ მეეკარები, აქა მარტო რაც გაქვს იმას ვერ რაც გაქვს შეიძლება იმიწა იმას ვერ შვები. როგორც მეცხვარე ამბობს, ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა საძოვრებს უკავშირდება, რადგანაც საძოვრები კერძო საკუთრებაშია, მფლობელი მას არ იყენებს, მწყემს კი საკმაოდ მაღალ გადასახადებს თხოვს. ლიმიტები უპატრონო ცხრიან, რო შეხვალ იმდეს გიფასებენ, რომ აზრი არ აქვს იმის გათიბაცა და იმის ჩამოტანა კიდე ხო სისხლის ფასი არის საწვავის ყიდვა და რა. სუცირე ყველაზე ახლო მანძილში 60 ლიტრი ბენზინი გინდა, რო ახვიდე და ჩამოიხვიდე. 60 ლიტრი ბენზინი. იქით კიდე დაარჩენი ხო ვისაც უნდა იმას არ აქვს და ვისაც არ უნდა იმას აქვს და 10 თონი იყენებს და არც სხვა საყენებინებს. უჭდება იქ ხელს არ მოკიდებს, შეხვალ და ისეთ რამეს გთხოვს, ყველია რაღაცა ხორცია, რამე რა აღის, დავიხდე იყიდო იჯობია, იქ რო ისწვალებად იმის ჩამოტანა და ის ჭობისხეველი მეცხვარე ამბობს, რომ პრობლემას წარმოადგენს მიწების რეგისტრაციის საკითხიც. და ეხლა რო არჩევნები იყო წინა ადგილობრივი იყო თუ რა იყო ეხლაც იყო. მაგას მივედი წყვილა ეს ფულად გადავყარ თითო დისკზე 50 ლარი. ეხლა მივედი რომ აბა საქმე როგორ არის მეთქი და ივან ჩაიარა როგორც თბილისის ვალე დადიოდა ხოლმე ისეო. როგორც როინი ამბობს, მეცხვარეობას კიდევ ერთი დიდი პრობლემა, რამოდენიმე წლის წინ სომხეთიდან ცხვრის ქართული ცხვრის სახელით ექსპორტმაც შეუქმნა, რამაც ქართულ ცხვარზე ფასის დავარდნა გამოიწვია და ფერმერებმა არარენტაბელობის გამო სულადობა შეამცირეს. სომხური ცხვარი ამ იმაში აურიეს, ქართულ ცხვარში აურიეს და იქიდან მერე მაგით გაპუჭდა აქ საქმე. ფაქტიურად ცხვარი აღარ ყავს გლეხს. აღარ აქვს გასავალი. გასავალი არ ქონდა, უკვე აზრი აღარ ქონდა. მიწვალობს იმას არაფერი რჩება და მიწყიდლობს იმას რჩება. ამას თუ მანეთი რჩება, იმას იმანეთი რჩება და აზრი არაფერი აღარ აქვს. ზოგი ცხოვრობს და ზოგი არსებობს. ვარსებობ ჩვენად გლეხი გაწვას, სხვა არაფერია. ვარსებობთ უბრალოდ. მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელი ბექა გონაშვილი ამბობს, რომ პრობლემა, რომელიც სხვა ქვეყნიდან ცოცხალი ცხვრის იმპორტს და საქართველოსთან ცოცხალისვე რეექსპორტს უკავშირდება, უკვე მოგვარებულია.
2016 წლის დეკემბრის მერე ეგ პრობლემა საქართველოში მოხსნილია. იმპორტი ცოცხალი საქონლის რეექსპორტის მიზნით არ ხდება. ხდება ცოცხალი საქონლის იმპორტი, დაკვლის და შემდეგ ექსპორტის მიზნით. ეს საკითხიც წეგანაც მე დავაყენე სოფლის მინისტრთან, ეგ საკითხი რომ გადასახედია და მოსაგვარებელია. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დაახლოებით 3-4 თვის განმავლობაში რომ გავაკეთოთ მორატორიუმი და არ შემოდიოდეს, ამაში არანაირ წინააღმდეგობაში არავისთან არ მოვალთ. მით უმეტეს საკითხი ეხება რუსეთთან შემოდის ეს სხვა ხა და რუსეთს წლების განმავლობაში ჰქონდა ქართულ ღვინოზე მორატორიუმი და ბორჯომზე და იმას და ახლა 3 და 4 თვე წელიწადში აგვიტანონ ახლა არ არის პრობლემა. მეცხვარესთან საუბრისას კიდევ ერთი პრობლემის შესახებ შევიტყვეთ, როგორც როინმა მოგვიყვა ერთ-ერთმა ჩატარებულმა ვაქცინაციამ პირუტყვის ნაწილში გართულებები ზოგიერთ შემთხვევაში კი ნაყოფის დაკარგვაც გამოიწვია. მარტო მოდიან ასაცრელად რო ეს ერთხელ მოვიდე ჩხარზე მოვიდე რაღაც ყვავილიაო დავადებაო. ამდენად ცხრები დამიბერწეს. არ ამიცრათ მე უთხარ ეს მოსაგებლის ცხრები აივსე და სულ დამიბერწენ და ზოგი გადაყვამუცელს. მოსაგებლე ატვეჩაი ვარო, ატვეჩაი რა ვინ გაგიხდება. გამე იმას მიქნეს ამდენად ცხრები. ეს მოსაგებლები არ ამიცრა მე უთხარ დანარჩენები ზოგი სადეყარა, ზოგი სადა რო აცრეს ავი. მიმიმაში რო ამიცრეს მე 15 წელი მომიკვდე. მეორე დღეს მე სამ დღეში ზოგი მუცელები ვეღარო გაბერწდა თუ რავი როგორ თქვა გაკული. გადაყვამუცელსა ზოგი იმას რომელიც ძლიერი იყო მარტო ნაყოფი დააქვს დოქტორი და თვითონ კიდე რაღაცა. სურსათის ეროვნული სააგენტოს ვეტერინარიის დეპარტამენტის უფროსმა გვითხრა, რომ ვაქცინაციას პრეპარატის მოხმარების წესების სრული დაცვით ახორციელებენ და პრაქტიკულად შეუძლებელია ცხარის დაცემა ან აბორტი სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ ჩატარებულ ვაქცინაციას გამოეწვია. პირველი თითოეულ ვაქცინას მოყვება თავისი ინსტრუქცია, ანუ დარიგება. სადაც გათვალისწინებული, სადაც ჩამოწერილია ის პირობები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ცხოველი, რომ ჩატარდეს მასზე ვაქცინაცია და ასევე ის შეზღუდვები, რომელიც მაგალითისთვის ზოგიერთ ვაქცინას მე არ მინდა ახლა დავაკონკრეტო, ზოგიერთ დაავადების ვაქცინას მაგალითად 3-დან 6 თვემდე ცხოველები უნდა აიცრას, ცხოველი ფიზიოლოგიურ ჯანმრთელ მდგომარეობაში უნდა იყოს, მას მაკეობაზე შეზღუდვა არ თვითონ ვაქცინის ინსტრუქციას არ უწერია, თუმცა მაინც ჩვენ ვიკავებთ ხოლმე თავს და მაკეობის ბოლო დღეებში არ ვახდენ ცხოველის ვაქცინაციას. ისიც იმიტომ, რომ არ მექანიკურად, როდესაც ვაქცინაცია ტარდება, განსაკუთრებით ცხრის ერთმანეთთან შეხლა შემოხლის გამო, რომ რამე მექანიკური პრობლემა არ გამოვიწვიოთ. თუმცა ის რომ ვაქცინა იწვევდეს დაუშვათ მაშინ ეს იქნებოდა მის ასე ვთქვათ ინსტრუქციაში მითითებული როგორც თანხმედრი პრობლემა. აღნიშნული პრობლემის შესახებ ჩვენ ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელსაც ვკითხეთ, როგორც ბექაგონაშვილი ამბობს, მსგავსი ფაქტის შესახებ ის ინფორმაციას არ ფლობს და ასეთის არსებობის შემთხვევაში შესაძლო გამომწვევ მიზეზებზე გვესაუბრება. როცა აქტიურად მაკეობის პერიოდია ცხვარში, ანუ სეზონურად, იმ დროს აცრები არ ტარდება ხოლმე. აქედან გამომდინარე, თუ მან ისე არის, რომ ყოჩი დარეული ყავთ და იქ ყველა ცხვარი ან როდის მაკეა და როდის იმას ვერ გაიგებ, მაშინ არ ვიცი, ეგ შემთხვევა, მაგრამ ზოგადად ეხლა ხო, ვისაც ყოჩი ცალკე ყავს, ის სპეციალურად ურევს, რომ რაღაც პერიოდში არის ის მაკე და იმ დროს მაკეობის გარკვეულ პერიოდში უკვე როცა აცრები აღარ შეიძლება, იმ დროს აღარავინ მე არ მინახია, რომ ეხლა ვიღაცა დეკემბერში დადიოდეს ცხვრის ასაცრელად სურსათის უნებლობიდან. არ მინახია. იქამდე კი ბატონო, ოქტომბერშიც, ნოემბერშიც, მაგრამ მაგ დროს თუ არ აიცრა, ეს სასწორთო მნიშვნელოვანია. და ეხლა თუ ვიღაცას რომელიმე ცხვარს მაკეობა იქამდე ქონდა, ან შეიძლება საერთოდ სხვა დაავადება ქონდა და ვაქცინა რო შევიდა, მაგან პროვოცირება გამოიწვია, ხო? ეგ სხვა საკითხი არის. დატანება რომ გინდა თუ არა უნდა აგიცრა მაკე და გაგიბერწო, მე ეგეთი რამე არ გამიგია. ჩვენთან საუბრისას ვეტერინარიის დეპარტამენტის უფროსმა ფერმერებს რჩევებიც მისცა. მლაშა-ავალიანის თქმით, მსგავს შემთხვევებში მნიშვნელოვანია ფერმერებმა სურსათის ეროვნული სააგენტოს რეგიონალურ ოფისებს მიმართონ, რათა პრობლემის მიზეზი დადგინდეს და მასზე რეაგირებაც მოხდეს. ეს კონკრეტული შემთხვევა არსებობს და ეს პრობლემა არის, შეუძლია ჩვენ წარმომადგენლებს მიმართოს, ჩვენ ყველანაირად დავეხმარებით, რომ პრობლემა ასე ვთქვათ დავაფიქსიროთ, იმიტომ რომ თუ ეს არის კიდევ მეორე ბრუცელოზის პრობლემა, შეიძლება ეს ისევ გაგრძელდეს მომავალ წელს, იმიტომ რომ მის ფარაში თუ შემთხვევაში თუ ეს ხარი არის, მის ფარაში არის ეს დაავადება, რომელიც პირველი მისი კლინიკური ნიშანი ეს არის აბორტი. იმისთვის რომ ფერმერებმა, მათ შორის მეცხვარეებმა საკუთარი მოსაზრებები პრობლემების შესაბამის უწყებებამდე ეფექტურად მიიტანონ და მათთვის საჭირბოროტო კითხვების ლობირება მოახდინონ, გაერთიანებებს ხმრიან. მაგალითად ისეც, როგორიც მეცხვარეთა ასოციაცია. როინ სარალიძე ამბობს, რომ მსგავსი ტიპის გაერთიანების შესახებ ინფორმაცია აქვს, თუმცა არასაკმარისად. ხო,
მაგრამ არის მე ხო გამიგია, მაგრამ მე ხა ტყუილა არ მიმართია და არ მიმართია და ტყუილა როგორ თქვა არ ვიცი, აი ახდება მაგის იმაში რომ აი ისი და ესე და ხალხი არ ვიცი, ხა ზოგი იმას იძახის, ზოგი ამას იძახის და სიმართლე არ არის, რომ რეალურად რო გაიგო რა ხდება. ანუ ინფორმაციის ნაკლებობა. ხო, ნაკლებობა არ ვერგებულო რა ხდება ეხლა. ზოგი იმას იძახის, იქ შესვლა არის შეთქენ არაფერი არ იქნება. იმისკენ აქეთკენაც ხარ შესვლა და აი აქაც არაფერია, იქითაც არაფერიო და აი ასია რომ გაჭერებული ხალხი. მეცხოველთა ასოციაციის ხელმძღვანელის თქმით, პრობლემა ისიცაა, რომ თავად ფერმერების მხრიდან დაინტერესება ნაკლებია. შესაბამისად, მათგან პრობლემების შესახებ ინფორმაციის მოძიებაც რთულდება. როდესაც ჩვენ მაგალითად შეკრება ჩაგვიტარებია, სტომა ჩაგვიტარებია, არასდროს, რავი, 10 და 15 კაცზე მეტი თავი ვერ მოგვიყრია მეცხვარეებს, იმიტომ რომ ყველა არის რაღაც მინდორში გასული, ყველას იმ დროს არცალია, ყველას რაღაცა საქმეა. არათუ ინფორმაციის მიწოდება არის ხომ ფერმერთან პრობლემა მეცხვარეებთან, იქიდან ინფორმაციის წამოღება უფრო რთულია, რო იცოდეთ რა. ანუ იმ პრობლემების დასმა, რაზეც დღეს ჩვენ მაგალითად დღეს ვსაუბრობთ და პრობლემებს ვაყენებთ, ხო? იმათ პრობლემა ის არის, რომ აქამდე არ მოდი, ანუ არ გეუბნება. და რაღაცა მთელი პროცედურები ჭირდება, დარწმუნების, ღმერთის და ჯურის მოხსენება, რომ იმან გამოვიდეს იქიდან ინფორმაცია და სწორად ინფორმაცია მოგადოს, მართლა რა უჭირს. თვითონ მეცხვარეებიდანაც ხშირად ცოტა ინერტული დამოკიდებულებაა ხოლმე. თუმცა ამას მე მათ ვერ დავაბრალებ რა, პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ ეს არის სამუშაო პროცესის აი ცხოვრების სტილის ბრალი. მეცხვარე ამბობს, რომ პრობლემათა ჩამონათვალს რეალიზაციის საკითხიც ემატება. თავად ფერმერები ცხვარს იაფად გადამყიდველებს აძლევენ, ისინი კი გაცილებით ზვირად თითქმის ორმაგ ფასში ყიდიან. პრობლემა რეალიზაციას გლეხმა, ეს რეალიზაცია ხომ გაუკეთოს რაღაც ეხა. მოდის ვაჭარი და იმაზე არის. ვაჭარმა ორი შენდენი ხდება, ვინც გაზარდა და ვინც იწვალა, იმას არაფერი შევა და რეალიზაცია თავარი, აქ არის რეალიზაცია უგაკეთესო, თავის ნამუშევარი დაინახოს. ახლა თავის იმასა აგერა გაყიდის 100 ლარში, 250 ლარში გახვალ ვაჭარი 250 ლარში ყიდის. რეალიზატორების მხრივ ეხლა ეგ არის ძალიან ეხლა ჩვენ ხო კაპიტალისტურ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ხო? ანუ აქ ძალიან რთულია მაგის თქმა. მაშინ რაც უნდა მოხდეს ეხლა აიქაც არის ეხლა ერთი არაბი ჩამოსული დღეს უნდა შევხვდე, რომ შევხვდები უნდა დავждე იმას და ინგლისურად უნდა ველაპარაკო. ანუ ზოგს აქვს ენის ბარიერის პრობლემა, ზოგს აქვს მაგალითად არ შეუძლიათ აკრედიტივზე მუშაობა და არიციან აკრედიტივზე მუშაობა. ამ დროს ის უცხოელი მოდის ახლა წამოვიდგინეთ სადღაც მთაში ბორჯომში ავიდეს, იღლიაში ამოჭრილი დოლარებით და იქ ფული გადაიხადოს. ესაც არ არის ხო რეალური. აქედან გამომდინარე არიან შუამავალი კომპანიები, იმპორტი. ეხლა ისინი როგორ აკეთებენ ამას და როგორ კეთილს ინდისტრიად, ეგ სხვა საკითხი არის. მე უბრალოდ ვიძახი იმას, რომ ვიღაცას ამაში რეგულაციას ვერავინ ვერ შეძლებს. იმისთვის, რომ ბაზარზე ფასები დარეგულირდეს და მცირე ფერმერებმა საკუთარი საქონლის რეალიზება უკეთეს ფასში შეძლონ, ახალი ინიციატივა მუშავდება, რომელზეც მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელი გვესაუბრა. ჩვენ ასოციაცია შევიკრიბეთ ბიჭები, ვინც ართ წევრები და მაქსიმუმ ის ვერ იყო კიდე ყველა შევატყობინეთ, რომ გვინდა საფუძველი, ანუ სამომავლოდ ფიქრი იმაზე, რომ გაყიდვებში ისე როგორც ხორცის, ისე როგორც ცოცხალის აშენო გამოვიდეთ ერთობლივად. აი ეს საკითხი თუ დავძარით და ეს არ არის ადგილი საკითხი, თუ ეს საკითხი თუ დავძარით და ამაში წარმატება ქონდა, აი მაგ პრობლემას ასე თქვენ ძახით, მე ვფიქრობ, რომ მაგას მოხსნით. მეცხვარეებისთვის უკეთესი პირობების შესაქმნელად ბექა გონაშვილი მათ ასოციაციაში გაერთიანებას, საკუთარი პრობლემების შესახებ საუბარს და საერთო მიდგომებზე შეჯერებას თავაზობს. მედია კამპანია ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას გრძელდება. შეგახსენებთ, რომ მას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის EBRD-ის მხარდაჭერით ახორციელებს. მედია პროდუქტი შესაძლოა არ წარმოადგენდეს EBRD-ის შეხედულებებს. გასულ კვირას აქტუალური იყო საქართველოში როსელხოდნაძორის წარმომადგენლების ვიზიტი. მას განსაკუთრებული მნიშვნელობა დე-ფაქტო აფხაზეთში განვითარებული მოვლენების გამოც ჰქონდა. შეგახსენებთ, რომ 2 აპრილს როსელხოდნაძორის წარმომადგენლებმა ოკუპირებული აფხაზეთიდან პროდუქტების შეტანის აკრძალვაზე ამავე უწყების მიერვე უკვე მიღებული გადაწყვეტილება გააუქმეს. რუსეთის მცენარეთა დაცვის სპეციალისტები თავდაპირველ პოზიციას ოკუპირებული ტერიტორიიდან აზიური ფაროსანას გავრცელების საშიშროებით ხსნიდნენ, თუმცა უწყებამ მოულოდნელად ემბარგო მოხსნა. ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის აგრო მიმართულების ხელმძღვანელი აცხადებს, რომ როსელხოდნაძორის მიერ 4 დღეში ბრძანების გამოცემაც და მისი შეცვლაც უწყებაში არა მცენარეულ, არამედ პოლიტიკურ მიზნებს ატარებს.
როდესაც 2 აპრილს ღებულობს როსელხოს ნაძორი აკრძალვას, რომ აფხაზეთიდან აკრძალოს გარკვეული სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის შეტანა რუსეთში, ხოლო 6 აპრილს თავისივე გადაწყვეტილებას აუქმებს და ამას აბრალებს, რომ თითქოს ფაროსანას აზიური ფაროსანას პრობლემა აფხაზეთში მოგვარებულია, ეს რა თქმა უნდა არ შეესაბამება რეალობას, რეალურ სურათს და შესაბამისად რაღაც გარკვეულ პოლიტიკურ სარჩულს ატარებს. შესაბამისად დღეს ჩვენ ვიცით, რომ როსელხოს ნაძორის სპეციალისტები იმყოფებიან საქართველოში და საქართველოს არაერთი პოლიტიკური გადაწყვეტილება ახსოვს ამ უწყებისგან. შესაბამისად არ ვიცით რა შედეგებზე შეიძლება იქნეს სამომავლოდ ლაპარაკი. ჰაერის ტემპერატურის მატებასთან ერთად აზიური ფაროსანა ტოვებს გამოსაზამთრებელ ადგილებს და ბაღებისკენ გადაინაცვლებს. სწორედ მავნებლის გააქტიურებასთან ერთად იწყება მის წინააღმდეგ ქიმიური წამლობა. იმისთვის, რომ წამლობის პროცესში დაცული იყოს შემწამლელის და ახლოს მყოფი მოსახლეობის უსაფრთხოება, აგრო სიახლეები რჩევებს წარმოგიდგენთ, რომელიც ჩვენს რუსეთის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსთან ერთად მოამზადეთ. შეწამლითი სამუშაოების ჩატარების დროს, როდესაც ჩვენ ვიყენებთ სხვადასხვა ტიპის პესტიციდებს, ანუ მცენარეთა დაცვის საშუალებებს, აუცილებელია გამოვიყენოთ ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, რათა თავიდან ავიცილოთ ის უარყოფითი ზემოქმედება, რაც შეიძლება ჰქონდეს პესტიციდების არასწორ გამოყენებას. აუცილებელია გამოვიყენოთ ჩვენ დამცავი კომბინეზონი, ასევე დამცავი ხელთათმანი, რესპირატორი პირბადე, ასევე დამცავი სათვალე, რეზინის ჩექმები, რათა ავიცილოთ თავიდან პრეპარატის მოხვედრა ადამიანის ორგანიზმში და ადამიანის სხეულზე და ნებისმიერ პრეპარატს ზოგადად ნებისმიერი პესტიციდის გამოყენების დროს აუცილებელია ეს უსაფრთხოების ნორმები დაცული იყოს. არ აქვს ამას მნიშვნელობა ჩვენ სად ვატარებთ ღონისძიებას დიდ ბაღში თუ ჩვენ საკარმიდა მონაკვეთში, ხა მე მოვახდენ დემონსტრირებას. მე მოვახდინე იმის დემონსტრირება, თუ რა ინდივიდუალური დაცვის საშუალებები უნდა იყოს გამოყენებული იმ მომუშავე პერსონალის მიერ, რომელსაც შეხება აქვს პესტიციდებთან და მუშაობის პროცესში აუცილებელია გამოყენებული იყოს. ეს არის ხელთათმანი, ეს არის დამცავი კომბინეზონი, ეს არის რესპირატორი, ასევე ეს არის დამცავი სათვალე, რომელიც უზრუნველყოფს მაქსიმალურ დაცვას ადამიანის. თუ ჩვეულებრივად ჩვენ არ გვაქვს და ჩვენთვის არ არის ხელმისაწვდომი იგივე ესეთი სპეციალური კომბინეზონი, ჩვენ შეგვიძლია განკუთვნილი გქონდეს სპეციალურად პესტიციდებთან მუშაობის დროს გამოსაყენებელი სამოსი, რომელიც დაიცავს ადამიანის სხეულის პრეპარატის მოხდისგან და ორგანიზმში შეღწევისაგან და მხოლოდ ამ მიზნისთვის გამოვიყენოთ ეს ტანისამოსი და არა სხვა დროს მისი გამოყენება დაუშვებელი იქნება. ასევე პირბადეს ეს ხელმისაწვდომია სხვა მაღაზიებში, ასევე აფთიაქების სხვა სამეურნეო მაღაზიებში და მისი შეძენა შესაძლებელია და ეს ყველაფერი ამ ინდივიდუალური დაცვის საშუალებების გამოყენება მაქსიმალურად დაიცავს ადამიანის ჯანმრთელობას და შეამცირებს იმ რისკს, რაც ახლავს პესტიციდების გამოყენება. გარდა იმ წესებისა, რომელიც პესტიციდების გამოყენებისას შემსხურებელმა უნდა დაიცვას, მნიშვნელოვანია თავად ის მეთოდი და ტექნიკა, რომლითაც შეწამლას ვახორციელებთ. პესტიციდების შესხურების დროს გამოიყენება სხვადასხვა ტიპის აგრეგატი, ეს არის როგორც სატრაქტორო, ასევე მაღალი გამოვლობის ჯიპებზე დამონტაჟებული სპეციალური შემასხურებელი ტექნიკა.
ასევე ყველაზე გავრცელებული სოფლიოში ეს არის ზურგსაკიდის შემასხურებელი აგრეგატები, რომელსაც გამოიყენებენ ფერმერები თავიანთ ნაკვეთებში მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ ღონისძიებების დროს და თვითონ ეს ზურგის აპარატები შეიძლება იყოს როგორც ბენზინის ძრავზე მომუშავე, ასევე სხვადასხვა ტიპის საწვავზე მომუშავე, ასევე ელექტრო ძრავებით გვხვდება და ასევე მექანიკური. მიზანი ამ აგრეგატების ის არის, რომ წყალთან ერთად ჩვენ მოვახდინოთ პესტიციდის შერევა და მიიღება უკვე სამუშაო ნაზავი და ამ სამუშაო ნაზავით უკვე მოვახდინოთ კონკრეტული მავნე ორგანიზმების საწინააღმდეგო ღონისძიებების გატარება. მნიშვნელოვანია შესხურების დრო, ეს უნდა იყოს დილის ან საღამოს საათები, დაუშვებელია პესტიციდის გამოყენება მაღალი ტემპერატურის დროს, ასევე იმ დროს, როდესაც ქარის სიჩქარე აღემატება უკვე 5 მეტრ წამს, ამ დროსაც დაუშვებელია პესტიციდის გამოყენება და ასევე პესტიციდების გამოყენების დროს დაუშვებელია მოწევა, რაიმე სახის საკვების მიღება, ეს მკაცრად აკრძალულია, რადგან უსაფრთხო უნდა იყოს ნებისმიერი ქმედება, რომელსაც ჩვენ ვატარებთ მცენარეთა დაცვის ღონისძიებების დროს. ესეთი ტიპის ზურგსაკიდი აგრეგატი ფართოდ გავრცელებულია მსოფლიოში. ამ ნაწილში მოთავსებულია წყლის ავზი 12 ლიტრის ტევადობით და მასში ხდება წყალთან ერთად პრეპარატის შერევა და უშუალოდ შესხურება სასოფლო-სამეურნეო კულტურაზე. აღჭურვილია ბენზო ძრავით და ლიტრანახევარი მოცულობის ბენზინის ავზი აქვს, რომელიც ასევე აუცილებელია გაზავდეს ზეთთან ერთად და შემდეგ ხდება მისი ასე ვთქვათ წოფში მოყვანა, დაქოქვა და უკვე შესხურების პროცესის წარმოება. ასევე არსებობს მექანიკური ტიპის ზურგსაკიდი აპარატები, რომელიც მექანიკურად ახდენს უშუალოდ შესხურებას და ასევე ელექტროძრავიანი აპარატები, ეს არის საქართველოს ბაზარზე და ნებისმიერი ფერმერისთვის არის ხელმისაწვდომი. ეხლა მოვახდენ დემონსტრირებას თუ როგორ ხდება გამოყენება შემასხურებელი აგრეგატების და ესეთი ტიპის აგრეგატები მნიშვნელოვანია ისეთი ხეების დასამუშავებლად, რომელიც ასე ვთქვათ შეიძლება ვერ დამუშავდეს იგივე მექანიკური ტიპის აპარატით და ამ ესეთი ტიპის აგრეგატებით ჩვენ შეგვიძლია 10 მეტრი და მეტი სიმაღლის ხეებიც დავამუშავოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება იგივე მავნე ორგანიზმი, იგივე აზიური ფაროსანა, რომელიც მრავალწლიანი კულტურების ძირითადი მავნებელია, ძირითადად მავნეობს მცენარების ზედა ნაწილში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია კარგად ხარისხიანად დამუშავდეს მცენარე, როგორც ფოთლის ზედა მხრიდან, ასევე ფოთლის ქვედა მხრიდან, რომ ჩვენ მაქსიმალურად ეფექტურები ვიყოთ თითოეული მავნე ორგანიზმის წინააღმდეგ. აქვე შეგახსენებთ ჩვენ მიერ მომზადებულ ინფოგრაფიკას, რომელიც იმ უსაფრთხოების წესების შესახებ მოგვითხრობს, რომლის დაცვაც მცენარეების ქიმიური დამუშავებისას სავალდებულოა. შეგახსენებთ, რომ მედია კამპანიას ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის EBRD-ს მხარდაჭერით ახორციელებს. მედია პროდუქტი შესაძლოა არ წარმოადგენდეს EBRD-ს შეხედულებებს. დღეს კი მიამით გემშვიდობებით. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი და სხვა ყველა გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგრო სიახლეები. აგრეთვე ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის ვებ გვერდზე JRC.G, სადაც აგრო სიახლეებთან ერთად სხვა ბევრ საინტერესო თემებსაც ნახავთ. ნახვამდის.